Thank you.
თქვენ ახლა მოისმინეთ შინაგასაქმეთა მინისტრის ვახტანგ გომელაურის განცხადება, რომელმაც ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, რომ ყველანაირად ეცდებიან არ მოხდეს ასე ვთქვათ დაპირისპირება და ეთნიკურ ნიადაგზე დაპირისპირება და ამის საფუძველი არ იყოს, როგორც მან აღნიშნა, საქმე საოცრებად შეისწავლიან და მოხდება იმ პირების დასჯა, ვინც ამაში იქნებიან ბრალდებულები. ასევე გომელაურმა განაცხადა, რომ საქმის წარმოება კვლავ მიმდინარეობს და მოგვიანებით კიდევ გაკეთდება კომენტარები, თუმცა მან აღნიშნა, რომ აუცილებლად დაისჯებიან ის პირები, ვისაც უშუალოდ ბრალი ექნება დაპირისპირებაში. ვახტანგ იმ კითხვაზე, თუ რატო ვერ მოხერხდა ასე ვთქვათ პოლიციელების მხრიდან სიტუაციის გაკონტროლება, ვახტანგ გომელაურმა განაცხადა ამის საფუძვლად, რომ არგუმენტად, რომ ძალიან სწრაფად მოხდა მოსახლეობის შეკრება ადგილზე, ამიტომ ვერ მოხერხდა პოლიციელების დიდი რაოდენობით მობილიზება. შინაგან საქმეთა მინისტრმა ვახტანგ გომელაურმა გააკეთა განცხადება. Salam əziz izləyicilər. Biz hal-hazırda yenə də Tümanisi rayonundayıq və Tümanisi polis idarəsinin qarşısında polis səfərbər olunubdur. Hal-hazırda dövlət strukturlar nümayəndələri hadisə yerinə gəlib. Hal-hazırda Daxili İşlər Naziri Vaxtang Gomelauri Tümanisiyə gəldi və hadisə ilə maraqlanacaqlarını, hadisənin dəqiq təfərrüatlarını dəqiqləşdirəcək və bundan sonra məlumat təqdim olunacaqdır. Qeyd edək ki, ötən günü Dumanisidə dükanların birinə hücum oldu və bundan sonra da bugün bu cür hadisələr baş verdi, qarşı durmalar baş verdi. Yerli azərbaycanlılar və azərbaycanlılar və eko-migrant sınavlar arasında qarşı durma baş verdi. Мы კიდევ ერთხელ შევახსენებთ რადიო მარნეულის მსმენელებს, რომ დმანისის პოლიციის მიმდებარე ტერიტორიაზე სულ რამდენიმე წუთის წინ გააკეთა განცხადება შინაგან საქმეთა მინისტრმა ვახტანგ გომელაურმა, რომელმაც აღნიშნა, რომ ინციდენტში მონაწილე ყველა დამნაშავეპირი კანონის შესაბამისად დაისჯება და მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. კითხვაზე, თუ რატო ვერ მოხერხდა დღეს პოლიციელების მხრიდან სიტუაციის განმოხტვა და მალევე ასე ვთქვათ მობილიზება პოლიციელების, ვახტანგ გომელაურმა აღნიშნა, რომ მოსახლეობა ძალიან სწრაფად შეიკრიბა და ამიტომ ვერ მოხერხდა პოლიციელების სწრაფად მობილიზება, პოლიციელების დიდი რაოდენობის სწრაფად მობილიზება. აი ამ შენობაში ახლა იმყოფებიან როგორც ადგილობრივი, ასევე ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები. ადგილზე მოვიდა მარნეულისა და გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატი, პარლამენტის წევრი ზაურ დარგალი, ასევე იმყოფება პარლამენტის წევრი, ასევე სავალან მირზოევი და შენობაში იმყოფება ასევე ქვემო ქართლის სამხარეო ადმინისტრაციის წევრები შოთა რეხვიაშვილი და ასევე შენობაში იმყოფებიან ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები. სულ ახლახან შევიდა შენობაში შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური. Ситуация ახლა განისის მუნიციპალიტეტში. ეს აქ ვინც არიცით, რამდენჯერმე მოხდა მოსახლეობას შორის დაპირისპირება და ერთმანეთს დაუპირისპირდნენ ხელკეტებით და ქვებით. არის რამდენიმე დაშავებულიც და ჩვენი ინფორმაციით დაახლოებით 6 ადამიანი არის პოლიციაში, იმყოფება დაკითხვაზე.
ახალხალს გააკეთა შინაგასაქმეთა მინისტრმა განცხადება და თქვა, რომ ის პირები, ვინც უშუალოდ ინციდენტში მონაწილეობდნენ და აქვთ ბრალეულობა ამ კონფლიქტში, ისინი აუცილებლად დაიშჯებიან. რადიო მარნეული ახლა ასრულებს ლაივ ჩართვას დმანისის პოლიციის მიმდებარე ტერიტორიიდან და მოვლენების განვითარების შესაბამისად განვახლებთ ინფორმაციებს, როგორც ჩვენ Facebook გვერდზე და შესაძლოა იყოს ლაივ ჩართვა, ასევე ჩვენს ვებ გვერდზე მარნეული FM წერტილსა და G-ზე და რაღა თქმა უნდა FM სიხშირეზე.